დამშვიდობის ტვინს. აი ამ ხელა არის ეს პარკი ჩვენ ყოფივით. აკ. მოგდოთ ამ აკ ხეების გარდა არაფერი არ არის, მაგრამ შემიძლია პინგვინები გაჩვენა. ძალიან საყვარლები არიან. ой, не дурында, бяки я. Зиан вам. Ну, шен вихар. What? ხახდება გუბოშკება. აა ფრი ახდება აქ. ну яги კიდე ჭოლოჩკები. ну гони. სირბილი უნდა შეზონ ნებისმიერ ამიში წუნაი თუ ორი ასთავარია ნორმალური ანუ კარგი ტანსისმელი უნდა ქონდეს ზუმაში რო გავძლოს ერთადერთი ნაკლი არის ის რო ხარ ექსტრა მახინჯი და მაკიაჟით ნუ არ გირჩევს ზუმაში სირბილს კოშკები გაჩვენო ნაკი ო ტაკი ძილა ეხა დუში და საჭმელი ეს რამოდენიმე თვე ერთი იგივე სჭამ დილაობით, ეს არის კვერცხი, ან ავოკადო, ან ნებისმიერი კარგი ცხიმები. და კიდე წესით ცოტა ხილს სჭამ ხოლმე, მაგრამ ეხლა არ გვაქვს სახში არაფერი. შუა დღეს ვიყიდი ცოტა ხილს. და კოფე, კანეშნა. შენ რა თქვი საერთო შენ? ა? ციგნი დავდო. რამოდენიმე კითხვა მომივიდა სამსახურთან და ზოგადად შვედეთში გადმოსვლასთან დაკავშირებით. რო გითხრა, რო გამახარეს მაგ კითხვებმა, მოგატყუებ. იმიტომ რომ არ ვიცი რა გიპასოხო. როცა ახალგაზრდა ხალხი მეკითხება, როგორ ჩამოვიდე. მაგრამ რადგან მე თვითონ გთხოვეთ, რომ დაგეწერათ კითხვები, ან რას გაინტერესებს, და მესმის, რომ ყოველას სხვადასხვა სიტუაციები აქვთ, და მესმის, რომ გაინტერესებთ ეგ. ხო და ამ ვიდეოში ვიფიქრე, მოგიყვეთქო ყველაფერი, რაც მე ვიცი, რაც არ ვიცი, მე ვერაფერს ვერ გეტყვი სამწუხაროდ და ალბათ ჩემს არხზე ეგ იქნება ერთადერთი და ბოლო ვიდეო მაგასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეხლა გეტყვი რატომ. უნდა მოვიფიქრო ერთ წუთი. მე ამ არხზე შემიძლია, ანუ რასაც უკვე ვაკეთებ, შემიძლია გამოვხატო ჩემი აზრი, ჩემი მოსაზრება ნებისმიერ თემაზე, რასაც ვაკეთებ ძალიან დიდი სიამოვნებით. მაგრამ როცა მე მეკითხებია, როგორ ჩამოვიდე, ეგ ჩემ აზრს კი არ გითხულობ, არამედ შენ გჭირდება ჩემი მითითებები და მიმართულება თუ როგორ ჩამოხვიდე. მე რასაც ვერ გავაკეთებ. რა სპორტში უფლებაც არ მაქვს მე ეგრო გითხრა. ბევრს ალბათ ეგონება, რომ მე ვარ ესეთი ნაივნი, ზედმეტად ოპტიმისტი, მაგრამ მე ძალიან მჯერა, რომ ყველა ადამიანს აქვს არაჩვეულებრივი უნარი და შესაძლებლობა მიაღწიონ ყველაფერს. თავარია იცოდე რა გინდა. მე მგონი, როცა ხალხი, განსაკუთრებით ის ხალხი, რომელიც ცხოვრებაში საქართველოს გარეთ არ არის ნამყოფი, როცა იძახიან, მე მინდა წავიდე საზღვარგარეთ და ვიმუშაო.
ჩემი აზრით ეს არის ძალიან ნაივნი. იმიტომ რომ შენ აზრზე არ ხარ არაფრის. თუ როგორია იქ, სადაც შენ მომენტ ჯერ არ ციცი, სად გინდა. არ იცი ზუსტად რომელ ქვეყანაში გინდა, რომელ ქვეყანაში გინდა წახვიდე, თუ როგორია იქ ცხოვრება, თუ რამდენად შეუხორცდებით ერთმანეთს, რისკეთება გინდა, ხალხთან გეკნება ურთიერთობა და საერთოდ შეგიძლია თუ არა მაგ ხალხთან და იმ ქვეყანაში ცხოვრებას. ორი სიტყვა იმაზე, თუ როგორია უსაბუთო ცხოვრება შვედეთში. უსაბუთოდ შენ ხარ არავინ. არ გაქვს შენ identity. შვედეთში ესეთი სისტემა არის აწყობილი, რომ შენ პირადი ნომერის გარაშე, ანუ პერსონალ ნომერი ქვია მაგას, შენ ვერაფერს ვერ გააკეთებ. ეგ პირადი ნომერი არის რაღაც პონჩში გასაღები მომენტ ყველა კარებში, სადაც გიწევს დაგაკუნება. ყოველ დღე. ანუ ეს არის სახლი, სამსახური, ეს არის ყველანაირი სადაზღვაო, სკოლა, ანუ შენ ელემენტარულად ექიმთან ვერ მიხვალ. შენ დაჟე ბანკის ანგარიში არ შეგიძლია რომ გახსნო ამ პირადი ნომერის გარაშე. და იმაზე უკვე ლაპარაკი არ მაქვს, რომ შენ იქნები სუშიში და სტრესში და პროსტა მე მაგას არავის არ ვურჩევ. მართლა მჯერა რომ სხვა გზები არის. მეტად ჯანსაღი გზები. რა თქმა უნდა, ეგ ჯანსაღი გზა რთულია, როგორც ყველაფერი კარგი, თუ გინდა რომ მიაღწიო, ბევრი მუშაობა და dedication უნდა მაგისთვის. ვერ ჩამოგიწვი, რამდენს ვიცნობ ქართველებს, რუსებს, უკრაინელებს, ვინც ჩამოვიდა შვედეთში, ანუ არა ევროპულ ქვეყნებიდან ჩამოსულები, ვინც ეხლა არის მშვენივრად. ეხლა რო მახსენდება ის ხალხი, ვიტყოდი რომ ყველა ამ ხალხს საერთო ქონდათ ერთი, რომ მაგათ არეშინოდათ სწავლა და ქონდათ აი ამ სწავლის მონდომება და განვითარების მონდომება. ყველა ამ ადამიანს ქონდა განათლება მიღებული ან შვედეთში, ან თავიანთ ქვეყნებში, ან სამსახური დაიწყეს აქ, ან ჯერ ისწავლეს, მერე დაიწყეს სამსახური, ან განათლება მიიღეს და მიიღეს გამოცდილება თავიანთ ქვეყნებში და ჩამოვიდნენ აქ სამუშაოდ. ეს არის ზები შვედეთში დარჩენისთვის. ან შენ უნდა ისწავლო აქ და მერე იმუშაო, ან შენ უნდა იმუშაო. არა განათლება უნდა ქონდეს და მაგარი უნდა იყოს შენ საქმეში. კიდე რა თქმა უნდა, ანუ ჩემ შემთხვევაში მე ჩამოვედი როგორც family member, ჩემ ex-boyfriend-თან. მე ახლა მე რო გითხრა რომ მე ძალიან მიხარო და აქ დარჩენდა, მაგრამ მართლა მოგატყვეფ, იმიტომ რომ ამ ადგილის ატანა არ მქონდა, მაგრამ ნუ მე მივიჩვიე და ცოტა შემიყვარდა საიტაჟე. შენ თუ გინდა რომ დამოუკიდებლად არჩიო და გააკეთო და გადახვიდე საზღვარგარეთ, ნუ მაშინ შენ ხო უნდა ანისწავლო, ან იმუშაო. დაჟე მახსენდება ახლა რამოდენიმე ბიჭმა გააკეთეს ის ინტერნშიპი. ხანდახან გიწევს ხოლმე მუშაობა უფასოდ კომპანიაში, შეგიძლია იპოვო ინტერნშიპი და იმუშაო. სამაგიეროდ მიიღო პრაქტიკა და გამოცდილება და ეხლა რაღაც დიდ კორპორაციაში მუშაობს მშვენივრად არის. და როცა შენ უკვე მუშაობ და აქ რამოდენიმე წელი, მე მგონი 5 წელია, ზუსტად არ ვიცი, ყველა ინფორმაცია მაგაზე დევს ინტერნეტში. ყველაფერი ვაფშე, რას კი გაინტერესებს, დევს ინტერნეტში. მთავარია მოინდომო და დაჭდე და მაგრა დაქექო და იპოვე ინფორმაცია. შენ თუ როცა რამოდენიმე წელი ცხოვრობ აქ და იხდი გადასახაც, მე შეიძლება გაქვს უფლება რომ შეიტანო საბუთები და მიიღო ის რაღაც მუდმივი permanent რაღაცა ქვია რეზიდენს, მე მგონი მუდმივი ნებართვა. და მე კიდე რამოდენიმე წელში შეგიძლია დაჟე მიიღო მოქალაქეობა შვედური. ჩემი აზრით ყველაფრის გაკეთება შეიძლება ექსტრიმის და ეს ამ slavery-ის garaში. კიდე არ დაგავიწყდეს რომ წლოვანება არ არის ბარიერი. მე ეხლა ვარ 33 წლის, უნივერსიტეტი ეხლა ხანს მორჩი, ოკეი, იმიტომ რომ არ მქონდა მე საშუალება. მართლა არ არის პრობლემა ეგ რა თავში ჩაიდე, რომ შენ არასოდეს არ არის never too late. მოკლედ ჩემი რჩევა არის ეხა მომისმინე, ოკეი? არჩიე ქვეყანა, სადაც გინდა წახვიდე. რომელი ქვეყანა არის უფრო შენთან ახლოს, გულთან ახლოს? ისწავლე მაგათი კულტურა, რა გაინტერესებს, სად გინდა რომ იცხოვრო. ანუ შენ თავზე იფიქრე პირველ რიგში.
გადაწყვიტე რის იკეთება გინდა საერთოდ, რა გინდა შენ საერთოდ, რა შეგიძლია გააკეთო ხალხისთვის. ანუ შენ თავზე უნდა იფიქრო, მაგრამ შენ მარტო ხარ ხარ იმ ხალხსაც უნდა იფიქრო, ვისთანაც შენ იცხოვრებ ან გაიზიარებ ნებისმიერ ამას. რას ვლა არ ხან ხან მე თვითონ არ მისმის რას ვიზახე, მაგრამ შენ მე მგონი შენ გესმის ჩემ. ისწავლე იმ ქვეყნის ენა, ენის გარეშე, ნუ არა ვერ არა, ინგლისური უნდა იცოდე კიდე. დამატებით ინგლისური, უეჭველი. კიდე თავარი ჯამთელობაზე იფიქრე, რომ ფიზიკურად გაკაჩო ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ძალიან ეს სტრესული ეგ. თან მე მგონი კიდე არის ის სტრესული ის, რომ ანუ როგორ არის changes, როცა შენ რაღაცა ციცვლის ხორობაში არის ძალიან სტრესული. დაანები ყველაფერს, რაც მიზნისგან უკან გაგდებს. შენ თუ პრიორიტეტად გაქვს დასახული ისწავლო ენა სამსახურის მერე სახში რომ მოდიხარ დაღლილი, უხუნდ დაჭდე რომ იმეცადინო. ეგ თუ არის შენი მიზანი, მაშინ გოგოშკებთან ერთად იმ საღამოს ლუც ვეღარ დალევ. გამიგეხო? ფული დახარჯე ჯობია სხვა რაღაცაზე, ვიდრე იმ ალკოჰოლზე და სიგარ გახსოვდეს თუ რატომ აკეთებ ამ ყველაფერს, ანუ კონდეს თავში ყოველთვის ის რაც შენ რისთვისაც აკეთებ ამ ყველაფერს. კიდე ძალიან მნიშვნელოვანი, იმოგზაურე იმ ქვეყანაში სადაც გინდა ცხოვრო. თან იცი რა, ამ სწავლის და განვითარების პროცესში შენ არ იცი რა მოხდება კიდე. კიდე ბევრი რა კარგი რამ შეიძლება მოხდეს. თავარია წინ წახვიდე, სულ წინ. არასოდეს არ დარჩე ერთ ადგილას. ფიქრე შენ თავზე და შენ კეთილდღეობაზე. დააგროვე ფული და ინვესტირება გააკეთე მოგზაურობებში და experience-ში. ვიდრე ფიზიკურ ნაგავზე. კიდე ფულზე 10 მაიკის მაგივრად იყიდე 1. ოკეი? იმიტომ რომ გეყოფა ის 1 მაიკა. 1 მაიკას იყიდი თუ 10 მაიკას, მაგრამ კიდი ხარ მაინც უყელას, არავის არ აინტერესებს შენი მაიკა. და მაინც ყველა თავის თავზე და თავიანთი ცხოვრება უტრიალებ თავში და ანუ მაგარი უაზრო ფულის ხარჯვა არის, მე მგონი. ეგ შენ თუ ფული არ გაქვს, რა თქმა უნდა. მე აქ რო სწავლობდი უნივერსიტეტში 3 წელი, ორი სამსახური მქონდა. ანუ დღის განმავლობაში მე სწავლობდი, მერე მივდიოდი დასასმის მაღაზიაში მუშაობდი და საღამოს მუშაობდი რესტორანში 3 წლის განმავლობაში. ასე რომ ეგრე ძნელია, კი, მაგარი ძნელია. მაგრამ ნუ ან შენ რიჩევ თვითონ რა გინდა. მე სამწუხაროდ არ მქონდა ისეთი შორტკატი, ანუ მოკლე გზა. არამედ მე ძალიან რთულ გამირთულდა ყველაფერი, მაგრამ მაინც მე უკან რა დამიბრუნო, მაინც იგივეს გავაკეთებდი ალბათ. კიდე აი თუ ისე შენი პროფესია, რომელიც იმედია შეგიყვარდება, შეიძლება რომ რაც უფრო მეტი ხალხი გაიცნო იმ სფეროში, სადაც გინდა რომ იმუშაო, დააგროვე გამოცდილება, რომელიც გამოიყენებ შენ მერე სხვა ქვეყნებში. არა, უფრო სწორედ შენ დააგროვე იმდენი გამოცდილება, რომ შენ ქონდეს შესაძლებლობა ნებისმიერ ქვეყანაში მაგარი იყო პროსტა იმ საქმეში. კიდე მაგას დამატებით, კიდე შეგიძლი ილაპარაკო იმ ქვეყნის ენაზე, შენ პროსტა იქნები მგელი. Tiger, Lion, Terminator შენი საქმის. და კიდე არ დაგავიწყდეს, რომ შენ ხარ ბევრად უკეთესი, ვიდრე შენ ფიქრობ. ოკეი, წავიდი ახლა მე სამსახურში. დღეს განმავლობაში თუ რამე გამახსენდა, მე მგონი ყველაფერი ვთქვი რის იკეთება, თქმაც მინდოდა, მაგრამ ყოველ არ ვიცი, თუ რამე გამახსენდა კიდე დღეს განმავლობაში მოგიყვებით. მოკლედ, გაკოცეთ და წარმატებები და დროებით. პაკა. ბაი.